Começou o David, de uma boa sorte, de uma mexida com candidaturas, para também ligou isso a tênis, o meu dia, com isso dia, o Sertuís. Mesmo em data, não havia no cargo de Tony Marina, com as suas apresentações, mas me sinto com muito, também o agora, muito, o que fosse, o que foi, o que foi, o que foi, o que está muito, o que foi, o que foi, Ronatan მშობის პატრონის კონდენ დაახლოებით 12 წლის განმავლობაში ბატონ გრიგორის ხელმძღვანელობით, რომელმაც შეკრიბა შესანიშნავი ნამდვილად კარგი გუნდი, ინტერდისციპლინარული და ბატონ გრიგორის ფიზიკური ფიზიკის ინტუიციით და შესანიშნავი ორგანიზატორული უნარით ამ ჯგუფმა მოიპოვა მთელი რიგი წარმატებები იმ მიმართულებით, რომელიც ატომი ნიგურის განსაზღვრული იქნა ბიოფიზიკის აქტუალური რამდენიმე მიმართულებით. ახლა მე შეუდგები წარმოგიდგინოთ კაუტონი მარგინა პროფესიულას პრეზენტაცია მიზნული აი ამ კონზიექსატმი იგი 10 წელზე მეტი ხნის განმავლობაში თანამშრომლობდა ბატონ ნიგური მოსულიშვილთან, მის გუნდთან, როგორც თვითონ ამბობს, ნამდვილად ეს სიაური ეკოპნისათვის მძიმე წლებში და ბიოფიზიკის სკოლა საქართველოში და მეცნიერების პოსტი რუსეთში, როგორც არის ბირთვულებათა გაერთიანებული ინსტიტუტი, ნამდვილად ფაში ერგენ ერთმანეთს. მისი ეს მოხსენება მოგვითხრობს ამ თანამშრომლობის შედეგებზე და სერიოზულმა გარემოებებმა, როგორც ის ვწერს, საშუალება არ მისცა მას ჩამოსულიყო და თვითონ წამგარიყო მოხსენებით ბატონ ნიგურის სამინისტროს ამ ღონისძიებაზე. ამიტომ მე ივან ბუშიძე შევასრულებ მის თხოვნას, მე წარმოვადგენ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის გამყარებით ფიზიკის ინსტიტუტს. ამჟამად და როგორც გითხარით, ჰქონდა ბედნიერება, თეთრი 12 წელიწად სამეფო ფიზიკის ინსტიტუტში ვიყავ, მე მუშაობა ბატონ ლიგური მოსულიშვილის გუნდში შესანიშნავ ადამიანებთან, რომელთა ნაწილი აქ არის წარმოდგენილი. ახლა მე შევასრულებ ბატონი პროფესიულს თხოვნას და მინდა გამოვცეთ მისი გზავნილი მადიერების, დიდ მოტივის შემდეგ სხვაგვარად ნიშნავთ, უბრალოდ სხვადასხვა ფიზიკის ინსტიტუტის თანამშრომლებისადმი და ბატონი გრიგორი მოსულიშვილისადმი. ქალბატონი მარგო პროფესიულს გახლავთ ბირთვულებათა გაერთიანებული ინსტიტუტის აკადემიკოს კრანკის სახელობის ნეიტრონული ფიზიკის ლაბორატორიის ნეიტრონული ანალიზის სექტორის ხელმძღვანელი. ეს დიდი ცენტრია ყველასათვის ცნობილი მკითხველთა საბჭოთა კავშირში, რომლის ერთ-ერთი მონაწილე აკადემიური მონაწილე ქვეყნები წარმოდგენილი, ერთ-ერთი მონაწილე ქვეყანა არც არის, საქართველოც არის ერთ-ერთი მონაწილე ქვეყანა. ქალბატონ პროფესიულ თავის ამ პრეზენტაციაში ხაზს უსვამს ბატონი ლიგურის მოგვარებიდან იმ მომენტებს, რომელშიც ბატონ გრიგორი ივანოვი ზუსტად იმ პერიოდს, როდესაც ეს თანამშრომლობა იწყებოდა და მე მოახდენ ციტირებას, როგორც აქ არის მოყვანილი ბატონ გრიგორის მოგვარებებიდან, რომელიც მან გამოაქვეყნა თავის წიგნში ეპიზოდები ფიზიკოსების ცხოვრებიდან და ზუსტად ეხება ამ თანამშრომლობის დასწრებს. ახდენ ციტირებას ბატონ გრიგორის მოგვარებებიდან, კითხავს ხო ერთი წუთი წარმოიდგინოს სიტუაცია. როდესაც ამოფიქრებულ მდინარეში აღმოჩნდება ადამიანის შიშველი ხელები და თითქმის აღარ არსებობს მისი გადარჩენის შანსი. დაახლოებით ასე სიტუაციაში მოვხვით მე და ჩემი ლაბორატორიის თანამშრომლები გასული საუკუნის 90-იან წლებში, როდესაც საქართველოში გაგორდა ტალღა ბირთვული რეაქტორის წინააღმდეგ. შექმნილი სიტუაცია განმოხდა მას შემდეგ, რაც ამერიკის შეერთებული შტატების ენერგიის დეპარტამენტმა გამოგზავნა სპეციალური კომისია შექმნილი პრობლემის მოსაბარებლად და მიიღო გადაწყვეტილება ბირთვული საწვავის გატანის შესახებ. ცხედის ატომური რეაქტორი დარჩა ბირთვული მუხტის გარეშე. ინსტიტუტის სხვა განყოფილებთან ერთად ჩვენი ლაბორატორიც დარჩა უქმად. შემდეგ, როგორც აღწერეს ბატონ გრიგორი, აი ასეთ პირობებში, როდესაც ჩვენი ლაბორატორიის ყოფნა აყოფის საკითხი დადგა მთელი სიმწვავით, გამოჩნდა საოცარი საქმიანი ქალბატონი მარინა ფუნტოსიევა, რომელიც დიუნის ნეიტრონული ფიზიკის ლაბორატორიაში ასრულებდა ნეიტრონული აქტივაციური ანალიზის სექტორის გამის მოვალეობას და შემოგთავაზა თანამშრომლობა ბიოლოგიური ობიექტების აქტივაციურ ანალიზში. ცნობისათვის, დუბლის ნეიტრონული ფიზიკის ლაბორატორიას აქვს უნიკალური იმპულსური რეაქტორი, რომლის გამოყენებაც ხდება როგორც ფუნდამენტალური ბირთვული ფიზიკის მიმართულებით, ასევე მრავალი სხვა კვლევების შესრულების დროს. თავისთავად ეს რეაქტორი არის სხვა რეაქტორებისგან განსხვავებით ალბათ ერთადერთი დანადგარი, სადაც მისი იმპულსურ რეჟიმში მუშაობის დროს ისიძრავა ნეიტრონების ინტენსიურ ნაკას 10^16 ნეიტრონს 3 კვადრატულ სანტიმეტრზე.
ეს არის ოგრიჯის მაღალნაკადიანი რეაქტორის მსგავსად ერთ-ერთი უნიკალური ექსპერიმენტული რეაქტორი. აი ესეთი რეაქტორის გამოყენების შესაძლებლობა მოგვეცა ჩვენ ქართულ მეცნიერებს, იგონეს პლატონ ლიგური. თავი მაინც ყოს ერთობლივი სამუშაოების კოორდინაცია და მათი რეალიზაცია. ასეთი ერთობლივი სამუშაოების ორგანიზატორი და სულიჩამდგმელი იყო და დღესაც არის გასაოცარი ენერგიის და შრომისმოყვარეობის არნახული და არ გამომული უნარის ფონ ქალბატონი მარინე ფროტასიევა, ეს პლატონ ლიგურის სიტყვებია. 1998 წელს ფიზიკის ინსტიტუტიდან დუბნაში მიულებული იქნა ქალბატონი ელენე კეკისარი, რომელიც სიცოცხლის ბოლომდე სამსპორტი გიგარდაიცობა ოდერჩუნეთ ზაფხულში, მუშაობდა მარინე პროტასიევას გამოყენებაში მთელი ამ ხნის განმავლობაში ყოველწლიურად იკატარებდა 6 თვეს. ბატონ ლიგური იგონებდა, მინდა საგანგებო დაღმისო დუბნასთან ჩვენი წარმატებული თანამშრომლობის კიდევ ერთი ფრიად მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც დაკავშირებულია ჩვენი ლაბორატორიის უფროსი მეცნიერ თანამშრომლის ქალბატონ ელენე კეკისარის სახელთან. ქალბატონ ყოველწლიურად 6-7 თვის განმავლობაში იმყოფებოდა მივლინების დუბნის ნეიტრონული ფიზიკის ლაბორატორიაში და უშუალოდ იღებდა მონაწილეობას ჩვენი ყველა ერთობლივი გამოკვლევის კოორდინაციასა და შესრულებაში. რომელი ასეთი ტიპის თანამშრომლობა ჩემი მარცხენით შეუძლებელი იქნებოდა ერთობლივი კვლევების მოკლე დროში და თანაც საკმაოდ დიდი მოცულობით შესრულების შესაძლებლობა. აქ საგანგებოდ მინდა აღნიშნოა ელენე კეკისარის უაღრესად მაღალი კვალიფიკაცია ექსპერიმენტის შედეგების მოპოვების და მათი განსაკუთრებულად მომზადების საქმეში. ამ ამპლუაში ის მართლაც არის ღმერთის მიერ საგანგებოდ დაჯილდოებული პიროვნება, ეს არის ბატონ ლიგურის სიტყვები. ამ სლაიდში ქალბატონი მარინე წარმოგვიდგენს ორ შესანიშნავ მეცნიერს, ფოტოს. ერთი არის იტალიელი მეცნიერი ლუიჯი კამპანელა და ბატონი ლიგური, როგორც ქალბატონი მარინე ამბობს, გარემოებითაც კი გვანან რაღაცით ერთმანეთს. რომელმაც პარალელურად დაიწყეს პარტიულად ბიოფიზიკის სფეროში მუშაობა ერთ ეგივე საინტერესო ობიექტზე, ლორწოანი ალგაის სპირულინა პროტესის კვლევაზე, რასაც მისი უნიკალური თვისებების გამო ხშირად მომავლის საკვებსაც კი უწოდებენ. ისინი იყვნენ პიონერები ამ სამცენარის ელემენტური შემადგენლობის შესწავლისა და ნეიტრონული აქტივაციული ანალიზის გამოყენებით. ეს არის ლუიჯი კამპანელას პირველი შრომა მიმართულებით, რომელიც გამოქვეყნებული 1999 წელს ანალიტიკური ქიმიის ევროპულ ჟურნალში, ხოლო 2 წლის შემდეგ თავისი შედეგები გამოქვეყნა უკვე ქართულ რუსულ ჯგუფმა ბატონი ლიგური მუსულიშვილის ხელმძღვანელობით. დუბნის ეკუსოს ტრაპიატორზე, რომლის პირველი სახელი IBR2, ეპითერმული ნეიტრონების აქტივაციის გამოყენებით მიღებულმა შედეგებმა საშუალება მოუწია გამოგვევლინა ელემენტთა რეკორდული რიცხვი 31. 2001 წლის IAS პუბლიკაცია, რომელიც გამოქვეყნებულია Journal of Radioanalytical and Nuclear Chemistry-ში და ერთ-ერთი ავტორიტეტული ჟურნალია, მრავალ მკვლევარ სხვადასხვა მიიყრო და ამ სტატიის ციტირების ინდექსი ძალიან მაღალია, 2018 წლისთვის 1000-ზე მეტს შეადგენდა. კადმიუმით ეკრანირებული დასხივების არხის გამოყენება ეფექტურად მოხსნის ხოლმე თერმულ ნეიტრონებს, რაც საშუალებას იძლევა მიიღოთ გამასხეთვის გამომჯობესებული სურათი. აქ წარმოდგენილია ზუსტად ეს ინკურსული რეაქტორი და მისი ნეიტრონული არხები. და მოახდინოთ გაცილებით მეტი ელემენტის იდენტიფიცირება, ვიდრე თერმულ ნეიტრონების პირობებშია შესაძლებელი, როდესაც ზოგიერთი ელემენტის გამახაზები ვერ გამოიკვეთება და ისინი იძირებიან ფონში, როდესაც ხმიან თერმულ ნეიტრონების მიმართ დიდი განეკუთვნის მქონე ელემენტები. აქ შეიძლება დანახვა იმ წითელი ხაზისა, რომელიც ამ ორ რეჟიმს განასხვავებს ერთმანეთს, მაგრამ ეს მერე გადავდოთ. ეს მიმზიდველითვის თავისებურება IBR2 რეაქტორის ნეიტრონების სპექტრისა, ისე როგორც დაბალი ტემპერატურის რეაქტორის დასხივების სახში, საშუალებას იძლევა წარმატებით მუშაობა ბიოლოგიურ ნიმუშებზე ამ არხებში. ამ სურათზე ორი გამოსხივია სწორედ წარმოდგენილი. ერთია მიღებულია ნეიტრონების სრული სპექტრი დასხივების, მეორე B ეპითერმული და სწრაფი ნეიტრონული დასხივების და აშკარად ჩანს, რომ აქ რამდენად ეფექტურია ეს მეორე რეჟიმი დასხივების ამ რეჟიმში, როცა გამოიკვეთება გაცილებით მეტი გამახაზი თერმული ელემენტებისა. აქ წარმოდგენილია ელემენტური შემადგენლობა სპირულინაში, რომელიც დამოზრდილია ერთი ცხრილი ჩვეულებრივი სასმელწყალში, მეორე ცხრილი დისილატში და კონცენტრაციის შკალის ლოგარითმების გათვალისწინებით კარგად ჩანს თუ რამდენად განსხვავებულია ზოგიერთი ელემენტის კონცენტრაცია, განსაკუთრებით მნიშვნელოვანად განსხვავდება ზოგიერთი ელემენტისათვის ეს კონცენტრაციები. ეს არის დინამიკა სპირულინას აკუმულაციისა, როდესაც საკვებში იზრდება, საკვებ გარემოში იზრდება მისი კონცენტრაცია
რომელიც გამოყენებულია 600 პრეპარატის სპადის დასამზადებლად და გადადარის ჩვენები ექსტრაზის კურიონანეს. სტია იოდის კონცენტრაციის პროპორციულად მეორე შეხვევი ეს დინამიკას ნაჩვენები აქვს იოდის აკუმულაციას პირუნას პირუნასში. ასევე ამ მეთოდებით ნაჩვენები იქნა ძალიან საინტერესო რამ რომ ისეთი მარტივი წყალცენარე შედარებით მარტივი როგორც სპირულინა პლატესია გამოაჩენს ექსვალენტიან ტოქსიკურ ქრომს სამვალენტიანი არატოქსიკური ქრომისაგან. ეს კარგად ჩანს ეს აი ამ ერთნახაზე. ამ სამშობლებს რომელიც დაკავშირებული იყო სელენ, იოდ და ქრომშემცველი სამედიცინო პრეპარატების დამუშავების სპირულინიდან გამოყოფილი სიდიკოციანინის ელემენტური შემადგენლობის განსაზღვრისთვის 2004 წელს მიანიჭა ვირტუალურ კვლევათა გაერთიანებული ინსტიტუტის დუბნის პრემია. ასეთი აღიარება გამოყენებით კვლევებისა ფუნდამენტალური ფიზიკის ინსტიტუტში, როგორც სულის ქალბატონი პროფესორმა, მეტყველებს ქართველი და რუსი ბიოფიზიკოსების მიერ მიღებული შედეგების დიდ მნიშვნელობაზე. ეს არის მრავალთაგან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შრომა, რომელიც ცალკეული ელემენტების სოლციის დროშია ჩატარებული. ამ შემთხვევაში ნაშრომი ეძღვნება სპირულინას მიერ ვერცხლისწყლის სორბციის შესწავლას. ნაჩვენები იქნა, რომ სპირულინა არის ვერცხლისწყლის შესანიშნავი სორბენტი. რამაც თავისუფლად მიუთითო, რომ იგი შესაძლებელია გამოყენებული იქნას სხვადასხვა ტოქსიკური წარმოების ჩამდინარე წყლების გასაცმენად ძალიან ეფექტურად. ეს ნაშრომი გამოქვეყნებულია პრესტიჟულ ამერიკულ მაღალი იმპაქტფაქტორიან ჟურნალში, რომელიც ნაჩვენები აქვს ანალიტიკა ქემისტრი, აღნიშნა საერთაშორისო ატომური ენერგიის აგენტოს მიერ, როგორც ერთ-ერთი საუკეთესო ნაშრომი, რომელიც წარმოაჩენს ვირტუ ფიზიკური ანალიტიკური მეთოდის ნეიტრონული აქტივაციური ანალიზის შესაძლებლობებს. ეს არის საინტერესო შრომა, რომლის პირველი თანაავტორი, რომელიც შრომა ეხება ტოქსიკური ქრომის ტრანსფორმაციას არატოქსიკურ ქრომად ბიოტექნოლოგიის გამოყენებით. პირველი თანაავტორია მისი დასრულების შემდგომი შეიძლება არის ხალადონ დელიძე ბახაშვილი, იგორი მოსოჩულის მოწაფე კოლეგა, რომელსაც ბევრნამ გააკეთა იმ თანამშრომლობის გასამტკიცებლად, რომელიც არსებობდა ფიზიკის ინსტიტუტში და არსებობს ფიზიკის ინსტიტუტსა და დუბნის ცენტრს შორის. აქ წარმოდგენილი ერთ-ერთი ბოლო ნაშრომი ბატონ ლიგურისთან, რომელმაც დიდი აღიარება ჰპოვა ბიოფიზიკის სფეროში ამ მიმართულებით, რომელსაც ასევე ციტირების მაღალი ინდექსი გამოქვეყნებულია ასევე პრესტიჟულ საერთაშორისო ჟურნალში. სამწუხაროდ ეს თავი ამ წიგნისა, რომელიც გამოქვეყნდა 2013 წელს, რომელსაც თქვენ ხედავთ, ბატონ ლიგური მეღარ ეხება, რომელშიც მისი წვლილი არის ასევე მნიშვნელოვანი. განსაკუთრებით უნდა აღნიშნოს საერთაშორისო ატომური ენერგიის აგენტოს მიერ შეფასება იმ სამუშაოებისა, რომელიც სპირულინა პლატესის შესახებ იქნა შესრულებული ფიზიკის ინსტიტუტსა დუბნასთან თანამშრომლობით. 2003 წელს ამ ჯგუფმა მიიღო საერთაშორისო ატომური ენერგიის აგენტოს გრანტი პროექტისათვის, რომლის სათაური ნაჩვენებია მეწავი კითხვა, მაინც ქართულად სელენიუმის შემცველი გულწვანე ალგაის პირუნა პლატესის შესწავლა ჯანმრთელობის პროფილაქტიკისათვის გამოკვლევით ბირთვული მეთოდებით. და ბოლოს რამდენიმე პატენტი მოყავს ქალბატონ პროტასიევას, როგორც მიღწევების სიახლის და უნიკალობის უმაღლესი კრიტერიუმის შეფასება აგრეთვე. ეს პირველი პატენტი ეხება სპირულინას ბიომასის სელენ შემცველი პრეპარატის მიღებას. ერთ წლის შემდეგ მოსულიშუ პროფესორ შუფმა მიიღო მეორე პატენტი, რომელიც შეეხება სპირულინას ქრომის შემცველ პრეპარატებს. აი ეს შესანიშნავი ნაშრომები, როგორც წარმოდგენილია ამ სლაიდზე, შესრულდა ბატონ ლიგურის გარდაცვალების შემდეგ. ეს არის უცნაურად მისი იმ ინპუტსის დამსახურება, რომელიც ამ მიმართულებით მიანიჭა თავის სკოლაშივე ბატონმა ლიგურიმ, ამ მიმართულებით ბიონანოტექნოლოგიის მიმართულებით სამუშაოებს. და იგი უცნაურად იქნებოდა მოხარული, რომ ენახა, რომ მისი გუნდის წევრები, მისი მოსწავლეები აგრძელებენ აი ამ საქმეს რუსოლოგებთან ერთად. სამწუხაროდ ჩვენთან აღარ არიან არც ნელი ციბახაშვილი, სამწუხაროდ ბატონ თამას ხალაბიდიშვილის შეშანშემ წარმომადგენელს ამ გუნდისას დამუშვებით რამდენიმე დღის წინ. მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს კავშირი ნეიკრონ ლაბორატორიასთან ქალბატონ მარნე ფუნდასიოსთან გაგრძელდება ამავე მიმართულებით, რომელიც ეხება ბიონანოტექნოლოგიებში მუშაობას. ეს არის ასევე მის მიერ წარმოდგენილი 2012 წელს გამოქვეყნებული სამუშაო, რომელმაც ნამდვილად წარმატება მოუტანა საქართველოს, რუსეთის,
ისე როგორც სამხრეთ აფრიკის მეცნიერთა თანამეგობრობას.